დევიჟდე ეგრე გოგო, მაიხარჩ, არა უშარა მგელის უმსა ჭამს კაცო მოკვდი მშიერი. რა გეხათრება ერთი, ვინ გვიყურებს აქ? ჰაჰა, 3-4 მილიონი კაცი მსიო ეგარი რა. ვინ არა ყოფილა ეხლა გვერდებში სავსე გოგო? გამო ეხა საშინაურო ფორმა არა ისა კიდე. ჰა, მოდი ხარ? მოდის. შეგი გენაცვალე რა. აბაუკურე, აბაუკურე. რა გუხაშლავა კარგია. ორი გენაცვალეშია. დაჭე დეგდე, დაჭე. აგრე რა მაგაჟუბია გურა. რა ვერ მარილი წაგისო. აი, შემაი გურში ნარა. კარგი რა ხანეგრეინა. უნდა დავწყო ეგეთი გემი საქარ. შვიდი როგორც ყოველ თვინ დღესაც შენ დანახვაზე თვალზე მე ხრება მინდი თუ ვეღარით მენ დამკლავში გერში ძალა ამ საახალწლო დღორი და ქალი მიდი მოდი შემთან გადავდე თუ ნების ზღვაში ერთად იქნები ჩვენ სიყვარულის ნავზე თორმეტი ხდება არც გაგვიწყვია სუფრა არი არა უშავრა რა დროს ეგ არის მეხი გაყარე თავზე რაცალე შენ როგორ ცოლთვინ შენ კერმა მიწევს გული სასი დავრეკო ჩვენებს ვაცნობოთ გარგო ჩვენ რომ არ ვიყოთ ოდნავაც დაზამრული სიყვარულის დროს არ შევაწუხონ გარგო ჯა დალიო იცოდე რა ჯერასალე შენ არ შემიცოლი ხალხა მაც გაიგო რა აი ქალი მყავსო შენთან ვერ მოავერს ანჯელინა ჯოლი წავიდეს შენ სავით გავა შაკირასაც არ აქვსო უიხა რატომ მაწითლებ ხალხში ერთირა ცოტა დაფიქრდი თავ კონტროლ გაუწიე ეი ცეთი გაიწია და თუ თავი გაქვს ამო იმ ვარგე სახლში ეცი რომ არ გავიგონ მუსიკა საუციე ეი როგორ ყოველთვის შეესკენ მამიწევს გული სახლში დავრებო ჩვენებს ვაცნობოთ გარგო ჩვენ რომ არ ვიყოთ ოდნავაც დაზავრული სიყვარული დროი არ შეგვაწუხონ გარგო დედა მუარა აი აი ხლა შენ გაგიმარჯვეს და მე გამიმარჯვე და ამიდი ვახტანგურათა ო აი გრე ბოლომდე აბა მოდი ახლა მოდი აი შენ გიგენაცვალესინა აი გრე არა ჯობია გარგო მარა როგორ ყოველთვის შენსკენ მამიწევს გული სახში დავრებო ჩვენებს ვაცნობოთ გარგო ჩვენ რომ არ ვიყოთ ოდნავაც დაზამრული სიყვარული დროი არ შეგვაწუხონ გარგო დედა მუარა სიყვარული დროი არ შეგვაწუხონ გარგო შეგინაცვალე მაგოაშებ შემომარწყვი ჭუჭება კარალიო გიგულო გუთი ტოტო შეგენაცვალე შენა გულკელჩი აჰა ე კარგი ხაშლავი და ჯერი შენა აბა დაღი პირი შავაყენო გარაში მაგარად